Ramukhta Sinam Dulesi, Sakartvelo, Dagestanis, Sazvarze, Am Sataurit, Statias, Internet Gamocema, Kaukaski Centri, Akvegnebs. Gamocema Cerstrom, Dagestanis, Vilayetis, Samkhedro, Sardlobam, Sakartvelo, Sadarusetisgan, Malulod, Moakhtine, Mokhalisi, Akhaltsvaulebis, Shkupis, Koncentratsia, Sakartvelo, Dagestanis, Sazvarze. Mokhalisebis, Shkupi, Dagestanis, Territoriaze, Dislokatsiis, Adgilisken, Daizra, Rata, Rusi, Okupantebis, Cinaavde, Brzolashi, Miego, Monazileoba. Kaukas Centris, Snobit, Operatsiis, Polo, Etapze, Shkupis, Marshuti, Shesakab, Informatsiis, Kajon, Lamukhta. Sakartvelos, Khelisupleba, Mokhalisebis, Cinaavde, გამოიყვანა სპეცას მისკაძლიერებული რებული ნაწილი. Საქართველოს სარდლობამ შერეგებულ ჯგუფთან მოლაპარაკება დაიწყო და მათ იარაღის დაყრა შესთავაზა. ქართულმა მხარემ განაცხადა, რომ მის ტერიტორიაზე შერეგებული რაზმის გამოჩენა საფასებს როგორც პროვოკაციას, რომელიც შესაძლოა რუსეთმა საქართველოს წინააღმდეგ სამხედრო ოპერაციის დასაწყებად გამოიყენოს. მოჯაჰედებმა უარი განაცხადეს იარაღის დაყრაზე და საქართველოს ხელისუფლებას შესთავაზეს მათთვის გზის გახსნა, რათა წინააღმდეგობის გარეშე დაეტოვებინათ ქვეყნის ტერიტორია, წერს კავკას ცენტრი. გამოცემის წყარო უარყოფს, რომ მოჯაჰედებმა საქართველოს მოქალაქეები მძევლად აიყვანეს. Mis informacijit, ახალწვეულებმა ხუთი ქართველი გაუშვეს, რომელთაც შემთხვევით გადაეღარნენ გადაადგილების დროს. Kaukas centris წყარო ვარაუდობს, რომ სწორედ აქედან მოხდა ინფორმაციის გაჟონვა.